მოგესალმებით მეგობრებო, მე Mr. Darjo გახლავართ. დღევანდელ ვიდეოში გესაუბრებით ფრინველების შესახებ. Სოფლიოში ფრინველთა დაახლოებით 8600 სახეობა არსებობს. ფრინველები ჩვენსავით ხერხემლიანი და თბილსისხლიანი არიან. ბუმბული მათ გარდა არც ერთ სხვა არსებას არ აქვს. Ყველა ფრინველს ფრთები აქვს და უმეტესობას ფრენა შეუძლია. Ფრინველებს, რომლებსაც ფრენა არ შეუძლიათ, მაგალითად, აფრიკულ სირაქლემას, ტრისგან გასაქცევად ძლიერი ფეხები აქვს. Ფრთის მოკნევამ კლავი შეიძლება. Ფრინველი ფრთებს შლის, ან კეცავს, რომ ჰაერში მიმართულება ცვალოს. Ფრინველები ძალიან მსუბუქები არიან, რადგან ძვლები წვრილი და ჰაეროვანი აქვთ. Მათი სხეული ისე აგებული, რომ ფრენა შესძლონ. Zogi prinveli imdenad mdzimia, rom sanam aprindeba, ditkhans unda irbinos da ptebi iknios. Didi prinvelebi pteps shlian da zalian nela iknevin, sakvebis debnashi hairis nagats srialit miqvebian da iraosats aketeben. Patara chitebi pteps chkarchkara iknevin, kolibri imdenad strafat iknevs pteps rom sheuzlia hairshi daekidos an ukan iprinos. Zogi prinveli შემოდგომაზე თბილი ქვეყნებისკენ მიფრინავს, სადაც აუარებელი საკვებია. Მათ გადამფრენ ფრინველებს, ანუ მძლევარებს უწოდებენ. Zogi დღისით მიფრინავს, ზოგი კი ღამით. Ისინი გზის გასაგნებად მზეს, ვარსკვლავებს და ხმელეთის ნიშნებს იყენებენ. Არქტიკული თოლიები ყველაზე შორს მიფრინავენ. Ისინი მთელ დედამიწას გადასერავენ ხოლმე, წელიწადში ორჯერ, ერთი პოლუსიდან მეორემდე. Ფრინველებს ღეჭვა არ შეუძლიათ, რადგან კბილები არ აქვთ. Ისინი საკვებს მთლიანად ყლაპავენ. Საკვების დასაკუთრებულად ფრინველებს კუჭში განსაკუთრებული ნაწილი აქვთ, რომელსაც ჩიჩაყვი ჰქვია. Ნისკარტის მოყვანილობით იმის გაგება შეიძლება, თუ რას ჭამს ფრინველი. Ვარხვები ტომრისებრი ნისკარტით თევზებს იჭერენ. Ფლამენგოები შლამიდან ნისკარტით იღებენ საკბილოს. Მტაცებელი ფრინველები დიდი ბრჭყალებით არეტიანებენ და იჭერენ პატარა ცხოველებსა და ფრინველებს. Ხორცს მოკაუჭებული ბასრი ნისკარტით გლეჯენ. Ბუმბული ბეწვზე გაცილებით თბილია. Ფრინველები სიცივეში ბუმბულს იჩეჩავენ, რომ ჰაერის მეტი მოცულობა შეაკავონ და გათბენ. Ფრინველები ისუფთავებენ, იბანენ და ცხიმით იპოხავენ ბუმბულს. Ცხიმი კუდის ზემოთ მოთავსებული ჯირკვლიდან გამოიყოფა. Გაპოხილი ბუმბული კი წყალგაუმტარი ხდება. ბუმბული თანდათან ცვდება, ამიტომ მას ფრინველები წელიწადში ერთხელ იცვლიან. Გაცვენილი ბუმბულის ადგილას კი ახალი ამოსდით. Მამალმა ფრინველმა უნდა მიეზიდოს დედალი. Ზოგი ფრინველი მთელი ცხოვრების განმავლობაში მეგობრის ერთგულია. Ზოგი კი ყოველ გაზაფხულზე ახალს პოულობს. Zogi prinveli dedals წარმწაცი ფერებით აწონებს თავს. Zogi ლამაზი ფრენით ან რთული ცეკვებით იზიდავს მეწყვილეს. Ყველა ფრინველი კვერცხს ჩვეულებრივ მტრისგან კარგად დამალულ ბუდეში დებს. Დედალი ხანდახან კი მამალი კვერცხს აზის, რომ თბილად შეინახოს. მიწიდან მაღლა მოწყობილ ბუდეში გამოჩეკილი ბარტყები ჩვეულებრივ ტიტველი და უსუსურები არიან. მშობლები მათ იქამდე კვებავენ, სანამ ბარტყები ფრენას არ ისწავლიან. Მიწაზე გამოჩეკილი წიწილები ფუმფულა ღინღლით არიან დაფარული და გამოჩეკისთანავე შეუძლია ცირბილი, საკენკის მოძიება და დამოუკიდებლად ჭამა. თუ მოგწონთ მსგავსი ვიდეოები, გამოიწერეთ არხი და დალაიქეთ ვიდეო.